კიდევ ერთი ბიზნესმენის საჩივარი, რომელიზეც სავარაუდოდ ვანო მერაბიშვილს დაკითხავენ. ძებნილი ზურა ლობჟანიძე, შინაგან საქმეთა, ყოფილ მინისტრს აგარაკის მითვისებაში ადანაშაულებს. აჭარის პროკურატურაში გამოძიება უკვე დაწყებულია. პარალელურად დაზარალებული ბიზნესმენი საქმეს სტრასბურგის სასამართლოს სწავლობს. ვინ სარგებლობდა კვარიაჩი მდებარე აგარაკით წლების განმავლობაში, დარასწერ შვეიცარიაში გაქცეული ლობჟანიძე მეცხრე არხისთვის გამოგზავნილ წერილში. ნათია როყვას რეპორტაჟი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მინისტრი ვანო მერაბიშვილი წლების განმავლობაში უკანონოდ ცხოვრობდა კვარიაჩში, ჩემ სახლში. ჩემ საქმეზე საჩივარი შეტანილი მაქვს სტრასბურგის სასამართლოში და შვეიცარიაში მყოფი ჩემი ადვოკატი ამ ეტაპზე მიგრძალავს სატელევიზიო ინტერვიუს მიცემას. ეს წერილი მეცხრე არხმა ძებნილი ქართველი ბიზნესმენისგან მიიღო. ზურა ლობჟანიძეს, რომელსაც პოლიტიკური თავშესაფარი შვეიცარიის მთავრობა მისცა, 8 წელია ქართველი სამართალდამცველები ეძებენ. კვარიაჩში მდებარე აგარაკის უკანონო გასხვისების ბრალდებით ხელვაჩაურის სასამართლომ ბიზნესმენს 7-წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. მისი უძრავი ქონება კი, როგორც ადვოკატი ამბობს, ქვეყნიდან გაქცევის შემდეგ შინაგან საქმეთა ყოფილმა მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა მიისაკუთრა. აჭარის კუდის უფროსის და სხვა თანამშრომლების მიერ მოხდა აგარაკის დაკავება, იქედან სახლის მშველების გაძევება და მის შემდეგ ეს ქონება იმყოფება შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ვანო მერაბიშვილის სარგებლობაში. კვარიათის აგარაკს დღეს უცხო ადამიანები იცავენ, თუმცა მეცხრეხთან საუბარში ისინი არ მალავენ, რომ მანამდე შენობას კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი იცავდა. ვინ გიხდით ფო სახლის დაცვაში? ეს ჯერჯერობით სახელმწიფო განკარგულებაშია. ეხლა არავინ არ სარგებლობს. და მანამდე? ადრე შინაგან საქმეთა სამინისტროს სარგებლობდა. ქვეყნიდან გაქცეულმა ბიზნესმენმა იუსტიციის ყოფილ მინისტრს ზურაბ ადეიშვილს და მთავარ პროკურორს მურთას ზოდელავას წერილობით რამდენჯერმე მიმართა. მან მიუთითა, რომ აგარაკი თვითნებურად აქვს დაკავებული ვანო მერაბიშვილს და მოითხოვა გამოძიების დაწყება ამ საკითხზე, თუმცა რაიმე რეაგირება ამ განცხადებას არ მოყოლია. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ზურაბ ლობჟანიძის საქმით საგამოძიება უწყებები დაინტერესდნენ. სისხლის სამართლის საქმე სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების ბრალდებით აღიძრა, რამდენიმე მაღალჩინოსანიც დაკითხეს. ლობჟანიძის საქმე სტრასბურგის სასამართლომაც მიიღო. ფიგურირებს ასევე საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი იმ კუთხით, რომ მან რამდენჯერმე საჯარო განცხადება გააკეთა ზურაბ ლობჟანიძის მისამართით, ვალიდადო ხონების და თანხების მითვისებაში და მის ამ საჯარო განცხადებებს უშუალოდ მოყვა მის მიმართ ოფიციალური ბრალდების წარდგენა. ამ კონკრეტულად მე არ ვიცი, მაგრამ ვისაც საშუალება არ მივეცით საქართველოს განადგურების და ვისაც თავიზოზე ხელი შეუშალეთ ამაში, ახლა ყველა და მათ შორის ჩახალიანი, რომელიც მიშვის საქართველოს პროკურატურაში, საქართველოს პროკურატურისვე წახალისებით, ეს უკვე ყველაფერი ემსგავსება იმას, რომ საქართველოს მთავრობა ამ შემთხვევაში პრეზიდენტს კი არ უკრის პრობლემას, საქართველოს მთავრობა პრობლემას უკრის საკუთარ თავს და საქართველოს. სააკაშვილის მთავრობამ ზურა ბლობჟანიძე სხვადასხვა დანაშაულზე ბრალი 4-ჯერ წაუყენა. სისხლის სამართლის ორ საქმეზე სასამართლომ ბიზნესმენს 8-წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. ორი საქმე სასამართლოს განსახილველად ჯერ არ გადასცემია. იმ შემთხვევაში, თუ სტრასბურგის სასამართლო ბიზნესმენის სარჩელს დააკმაყოფილებს სახელმწიფოს ლობჟანიძის სასარგებლოდ რამდენიმე მილიონი ლარის გადახდა მოუწევს.